ლოპოტას ხეობა-დღე მეორე საქართველო-რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე სპეც-ოპერაცია ჯერ ისევ გრძელდება. მთელი ღამის განმავლობაში ხეობის მიმართულებით სამხედრო მანქანები და სასწრაფო დახმარების ბრიგადა გადაადგილდებოდა. გამთენიისას ხეობაში გამნამღმელთა ჯგუფიც შევიდა. საქართველო-რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთთან საქართველოს ტერიტორიაზე შეერაღებული ჯგუფის დევნის ოპერაცია მიმდინარეობს. ოფიციალური ინფორმაციით სპეც-ოპერაციის შედეგად დაღუპულია შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების სამი თანამშრომელი. ლიკვიდირებულია შეერაღებული დაჯგუფების 11 წევრი, ალყაშია მოქცეული დაჯგუფების 6 წევრი. პოლიციის განყოფილება უკვე დატოვა იმ ხუთმა ახალგაზრდამ, რომლებიც გავრცელებული ცნობით შეერაღებული დაჯგუფების მძევლები იყვნენ, თუმცა ოჯახები მედიასთან დღეს უკვე კონტაქტზე აღარ გამოდიან. ბოლო ინფორმაცია ლოპოტას ხეობიდან პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ახლა იმედა დარსალიას, რომელიც გატაცებული ახალგაზრდების მეზობლებს ესაუბრა. იმედა, რას ყვებიან ეს ადამიანები შენთან საუბრისას? ორდღიანი დაკითხვის შემდეგ სამართალდამცველებმა ხუთივე ახალგაზრდა სახლებში დააბრუნეს. ისინი პირად საუბრებში ამბობენ, რომ სამართალდამცველებმა მათ ჟურნალისტებთან კონტაქტი აუკრძალეს, თუმცა ჩვენთვის ცნობილი გახდა რამდენიმე ახალი დეტალი. კონკრეტულად რა დიალოგი შედგა გატაცების შემდეგ ამ ახალგაზრდებსა და შეიარაღებული დაჯგუფების წევრებს შორის? როგორც უკვე ცნობილია, ისინი მოჯახედები იყვნენ. ეს ახალგაზრდები ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ყვებიან, რომ შეიარაღებულმა ადამიანებმა მათ სთხოვეს გაყოლოდნენ საქართველო-რუსეთის საზღვრამდე და შემდეგ უკან სახლებში დაბრუნებულიყვნენ. ამისათვის მათ თანხაც აჩუქეს ტანსაცმელის და, როგორც ახალგაზრდები ამბობენ, კარგადაც გაუმასპინდნენ. მე პირადად გითხრა სიმართლე, არ მინახია ეს ბავშვები, მაგრამ აი აქ მეზობლებმა თქვეს, რომ რო ჩამოვიდნენ, ძალიან კარგად ეპყრობოდნენ, საჭმელსაც საჭმევდნენ, ტანსაცმელიც მისცეს, ერთიო ქართულად ლაპარაკობდაო, სხვებიც კი ლაპარაკობდნენო, მაგრამ კარგად გამართულად არაო. ხო და ფულიც კი გვაჩუქესო, რომ ჩვენაო ოღონდაცაო საზღვარს გადაგვიყვანეთო და თქვენ დაბრუნდით და ამ ფულით იქეიფეთო. აი ესე თქვეს და მე მოისმინე დედიეგა. ეს სოფელში ამან ყველა მაგას ალაპარაკობდა, ესე თქვეს, ესე თქვეს. ვინ იყო ახალი, რომელი ახალგაზრდა ნახეთ? ბატო. დასამბობდა, როგორ გიქცეოდნენ? არაფერს სულდათ არ გიქცეოდნენო და წაგვიყვანესო და გამობიშეს. არაფერი, არაფერი მას ისეთი არ უთქვია. ან მე რატო, მე რატო უნდა მეკითხა მე რაში? კი მაინტერესებდა, მაგრამ ვინები იყვნენ, რა თქვა ბატონ თვითონ? არ იცოდა თვითონაც. არ იცოდა, არ ვიციო. ანუ საზღვრამდე მომიყვებითო და მერე? ხო, მერე და თავისუფლები ხარ თუ გეკცეოდენ წინვალე თუ ვაჭამესო? ვაჭამესო, კარგაცო და არაფერი მეტია. არ არაფრად ისე იმათ ჩვენი ინტერესი არც არ ქონდა, რომ სპეციალურად არიყვნენ იმიტომ რომ ჩვენ დავეკატებ რეთო. და რა სწვებიან თუ გაქვთ ინფორმაცია? არაფერს ისეთ რაც აქამდე ვიცოდით, იმას 17 კაციანი ჯგუფი იყო, აიყვანეს აქ სოფლიდან 3 კილომეტრში და წაიყვანეს ზევით, მიყავდა უნდა გადასულიყვნენ საზღვარზე. ეს 17 კაციანი ჯგუფი ვინ იყო? სადაურები იყვნენ, რა სამბობენ? ნუ აიძახიან, ჩეჩნები იყვნენ. ესე იძახიან. ანუ გატაცების ვერსია არის, რა ვფიქრობთ? ამათი გატაცება მაგათ უბრალოდ ამათ დაინახეს ალბათ, ესენი რომ მიდიოდნენ ზევით და მაგის გულის წაიყვანეს, რომ არ გახმაურებული იყო რა ჯგუფია, მეტი არაფერი მაგათი რაც ძევლა დაყვანა და რაღაც მაგათი ან დახოცვა რაღაცა ეთი არ ამგონია. მოქცევით ეპყრობოდნენ ძალიან კარგად. ეპყრობოდნენ ძალიან კარგად. მშობლები რო არ ეპყრობიან შვილებს, ისე ეპყრობდნენ ისინი მაგ ბიჭებს რა. ეხლა თვითონ ამ ახალგაზრდების ოჯახის წევრები რატო არ გამოდიან ჟურნალისტებთან კონტაქტში? ალბათ გავრცელებულები არიან, ჟურნალისტებთან კონტაქტი არ იქონიათ. თვითონებისგან? ვისგან? ამა ვისგან იქნება? რო ერთ ბავშვი გამოუშვეს ამობეს სოფელში, იმასაც ამბობენ, რომ კარგად მოექცნენ, იმასაც ამბობენ, რომ ფულიც აჩუქეს და მე არ მინახია ეგენი. აი ეს მე შემიძლია თქვა. ანუ გატაცებულები არ იყვნენ სოფელში, ამას ამბობენ ხო? კარგად ექცეოდნენ? კარგად ექცეოდნენ სოფელშიო, სოფლის ხალხი ამბობს ამას და რა ვიცი, აბა დაბრუნებასაც უპირებდნენ, რომ უკან გამოუშვებდნენ. ეგ არის. რამდენ ადამიანს ყავდა გატაცებულიო თუ? ეს არ ვიცი, ეს კი გამიგია, რამდენს ყავდა გატაცებული. რაც შეეხება ფულის ჩუქებას, იმასაც ამბობენ, რომ ფულის ჩუქეს, რომ დახვალთო ჩვენი სატრიბუნო დაგიეთო. ერთიო ქართულად კარგად ლაპარაკობდა, სხვები ვერ ლაპარაკობდნენ ქართულად.
და ახლა მე მაცნობებენ რომ შემიძლია ერთი ინფორმაცია უკვე გითხრათ რის თქმასაც ჩვენი გადამღები ჯგუფის უსაფრთხოების გამო თავს ვიკავებდი მეცხრე არხის ჟურნალისტებმა გიორგი მანჯავიძემ და გიორგი უგრეხელიძემ რამდენიმე წუთი წინ დატოვეს უშუალოდ ხეობის ტერიტორია ის ადგილი საიდანაც ამ ახალგაზრდების გატაცება მოხდა ეს პერიმეტრი არის გადაკეტილი და ის შესვლა არ შეიძლება ჩვენ ვცდილობთ აღვადგინოთ სურათი რა მოხდა რეალურად ხეობაში ეს იყო პირდაპირი ჩართვა ლაფანყურიდან და ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალი